გამარჯობა, ეს არის საუბარი შენთან და მინდა ამ ვიდეოში გავაგრძელო წინა ვიდეოს თემატიკა ბედნიერებასთან დაკავშირებით. თუ წინა ვიდეო არ გინახავთ, აუცილებლად ნახეთ. მულს დავტოვებ აღწერილობაში, რა თქმა უნდა. წინა ვიდეოში ვისაუბრე ბედნიერებაზე და იმ პატარა დეტალზე, რომელიც ჩემი აზრით აუცილებელი არის იმისთვის, რომ ვიყოთ ბედნიერი. ეს არის კითხვა, რომელიც ჩვენ თავს უნდა დავუსვათ. რა გვაბედნიერებს და შემდეგ უკვე დავიწყოთ შესაბამისად ამ ყოლაფრის კეთება. თუმცა ამოდროულად ჩემთვის მეორე პრობლემა წარმოიჭრა, რაც არის უმოქმედობა, რომელიც სიმართლე გითხრათ უკვე ყელში მაქვს ამოსული, ჩემი თავის უმოქმედობა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მივხვდი, რომ უნდა დავუსვო ჩემთვის კითხვა, რამ სიამოვნებს, ვიცი, რომ მე სიამოვნებს ამ ვიდეოების ჩაწერა ამ თემაზე, ვთქვათ, რაღაც ცხოვრებისეულ თემებზე თუ ღვინოზე, სულ ერთია ამის გაზიარება. ეს პროცესი ძალიან სასიამოვნო და ძალიან მაბედნიერებს. იმის მიუხედავად, თუ რა იქნება ეგრეთ წოდებული ფიდბექი ამ ვიდეოებზე, ეს პროცესი მაინც ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის. რომელსაც ძალიან იშვიათად ვაკეთებ და არ ვიცი რატო. მაქვს რამოდენიმე ვარიანტი, რა ფაქტორები შეიძლება მოქმედებდეს ამაზე. ეს არის შიში პირველ რიგში, წარმატებების და წარუმატებლობის ერთდროულად, სიზარმაცე მარტივად და მაინც თვლი, რომ კიდევ რაღაც არსებობს რეალურად, რაც ხელს მიშლის და ალბათ თქვენს ისეთი რამის კეთებაში, რაც გვაბედნიერებს მარტივად. და ძალიან მინდა, რომ მოვისმინო თქვენი აზრი, რას ფიქრობთ ამ თემაზე. იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით, აი ძალიან დავიღალე ამ თემაზე ფიქრით. ვაჭიანურებდი ამ ვიდეოს ჩაწერას, იმიტომ რომ რეალურად არ მქონდა რაღაცა საბოლოო ესეთი პასუხი, რატომ. ალბათ რთული კითხვაც არის, ვფიქრობ, არ არის ფლად ესე მარტივი. ალბათ უბრალოდ უნდა გავაკეთოთ და არ ვიფიქროთ იმაზე, რატომ ვიჭირს და ასე შემდეგ. უბრალოდ უნდა ვიმეკმედოთ და მეტი არაფერი. შეიძლება ეს არის გადაწყვეტილება, არ ვიცი, ძალიან მაინტერესებს, გულწრფელად მაინტერესებს, რას ფიქრობთ ამ თემაზე. ძალიან გამიხარდება თითოეული ადამიანის კომენტარი ამ ვიდეოს ქვეშ. იმედი მაქვს, რომ ამ თემაზეც დაფიქრდებით, იმიტომ რომ თვლი, რომ ადამიანები აი ამ მომენტს ვერ ვლახავთ, გვიჭირს იმ გზაზე დადგომა, რომელიც რეალურად გვაბედნიერებს და არ ვაკეთებთ რატომღაც, დროს ვწელავთ, ვაკეთებთ 1000 სისულელეს, თავს ვიკავებთ, ვირთობთ, რომ არ გავაკეთოთ აი ეს რთული საქმე, რომელსაც მივყავართ ჩვენ ბედნიერებამდე. და აი კიდევ და კიდევ გამეორდები, რომ და ეს ჩემ თავს უფრო მივმართავ ახლა ამ მომენტში. ეს ვიდეო გაცილებით უფრო მეტად ეგოისტური არის, გულწრფელად გეტყვით, ვიდრე საზოგადოებაზე ფიქრი, იმიტომ რომ მინდა რომ პირველ რიგში მე თვითონ აღმოფხვრა ეს პრობლემა ჩემში და შემდეგ ვეცადო რომ დავეხმარო სხვა ადამიანებს, გააკეთონ ზუსტად იგივე, ანუ ჩემ მაგალითზე. თუმცა ამავდროულად არ მინდა რომ ესე რაღაც ჩავიკეტო, ველოდო იმ მომენტს, როდესაც ამას ამოხსნი, როდესაც რაღაცას მივაღწე, მინდა რომ აი ეს განვითარების პროცესიც გაუზიარო ადამიანებს, იმიტომ რომ თვლი, რომ ესეთი ცხოვრებისეული მომენტები ზოგი ადამიანი ახტება აი ამ ყველაფერს. ივიწყებს ყურადღებას არ აქცევს, ყველა ადამიანს აქვს ეს მომენტი, როდესაც რაღაცა ესეთ ბჭყალებში მძიმე თემებზე ფიქრობს და გვერდსულის, თავს ირთობს ისევ და ისევ, არ აქცევს ყურადღებას, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რთული არის. რთული ამაზე ყოველდღე ფიქრი, დამგრუზველია. არ არის ეს ყველაფერი მარტივი და ხალხს არ უნდა სირთულეები. ყველა ცდილობს რომ რაღაცნაირად მარტივად თავის არიდებით, მაგრამ ამავდროულად კარგავთ იმ გზას, რომელიც გვაბედნიერებს, რაც მიგვიყვანს ჩვენ იმ ბედნიერებამდე, როგორც გვინდა რომ ვიცხოვროთ. და არ ვიცი, იმედი მაქვს რომ ვიპოვი პასუხებს, იმედი მაქვს რომ თქვენც დამეხმარებით ამ პასუხების მოძებნაში და მომავალ შეხვედრამდე.